გიორგი გახარიაძე, ქართულ პოლიციას მხარდაჭერას უცხადებენ პოლიციის ვეტერანები. ისინი საქართველოს მეხუთე პრეზიდენტის ინაუგურაციის დღეს მომხდარ ფაქტებს ეხმიანებიან. ოპოზიციის მხრიდან გაკეთებული განცხადებების შეფასებისას აღნიშნავენ, რომ მათი ქმედება კანონის ჩარჩოებს გასცდა. გადაწყვიტა ჩვენმა შემადგენლობამ, ვეტერანებმა, რომლებიც მსახურობდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს რიგებში, რომ ხარი დაგვეჭირა შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელობისა და ყველა იმ თანამშრომლისათვის, რომელიც კანონის ფარგლებში დიდი მოთმინებითა და ასე ვთქვათ პროფესიონალიზმით მოეკიდა ჯერ ერთი ინაგურაციის უსაფრთხოების საკითხებს და ამასთან ერთად მოეკიდა თავისი მოვალეობის პატივისცემით განეხორციელებინა ყველა ის ღონისება, რომელიც კანონის ფარგლებში იქნებოდა. პოლიციელთა სასახელოდ უნდა ითქვას, რომ მათ დიდი სულგზელობითა და ძალისხმევით შეძლეს წესრიგის დამყარება და დესტრუქციული ძალების მიერ წინასწარ დაგეგმილი არეულობის აღკვეთა, რამაც უდავოდ აამაღლა ქართული პოლიციის ავტორიტეტი საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობაში.